გამარჯობა, დღეს მინდა გესაუბროთ ამბავზე, რომელიც ჩვენს ისტორიოგრაფიაში რატომღაც გამორჩა. ისტორიოგრაფიაში არ არის ასახული და გასაგებია რატომაც, იმიტომ რომ ეს მოხდა ეს ამბავი და მე არ მოხდა ამის შესწავლა, გაპოპულარულება და ასე შემდეგ. და ეს ამბავი მოხდა ქალაქ ბათუმში. ზოგადად ქალაქი ბათუმი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ქალაქია საქართველოში. თუ ვინმე არქივებში დაინტერესდებით მე-19 და მე-20 საუკუნეში და სხვადასხვა არქივების კატალოგში დაწერთ ბათუმს, ბათუმი უფრო მეტად არის საინტერესო გლობალური ვაჭრობისათვის და გლობალური პოლიტიკისთვის, ვიდრე მაგალითად თუნდაც ქალაქი თბილისი. ამიტომ ბათუმი მისი ნავსადგურისა და გეოგრაფიული მდებარეობის გამო ძალიან დიდი ყურადღების ცენტრში იყო. მათ შორის ცენტრალური სადაზვერვო სამსახურის არქივები, რომლებიც ახლა ონლაინ არის ხელმისაწვდომი, იქ ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა ბათუმს და როგორ არის განაშენიანებული, რამდენი ხალხი ცხოვრობს, პური სად იყიდება და ასე შემდეგ. ყველაფერი ის, რაც ცივი ომის პერიოდში მოწინააღმდეგე მხარეზე უნდა სცოდნო და მეორე მხარეს ეს ყველაფერი ბევრი არის და საკმაოდ მოცულობითი ბათუმში. მაგრამ ამბავი, რომელსაც მე ახლა მოგიყვებით, გლობალურ პოლიტიკასთან არ არის კავშირში, ეს არის ძალიან საინტერესო ამბავი 1955 წელს მომხდარი. ეს არის პერიოდი, როდესაც საბჭოთა კავშირში დიდი ცვლილებებია. დიდი ცვლილებებია, იმიტომ რომ ერთი მხრივ იოსებ სტალინი გარდაიცვალა, მეორე მხრივ უკვე დაპატიმრებული და გასამართლებულია ლავრენტი ბერია და მთელ საბჭოთა კავშირში მიდის ჩუმი პროცესები ლავრენტი ბერიას კლანის წინააღმდეგ, სასამართლოები და ასე შემდგომ. დუღილის პერიოდია პოსტ-სტალინურ პერიოდში, ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური და რა თქმა უნდა ჯერ არ არის დამდგარი საქართველოში 1956 წლის 9 მარტი, რომელიც ასევე ერთ-ერთი გარდამტეხი მომენტია საქართველოს ისტორიისათვის. 1955 წლის ივლისში ბათუმში უცებ გაჩნდა რამდენიმე პროკლამაცია. ეს პროკლამაციები არის დაწერილი ქართულად, არის ხელნაწერი, არის დაწერილი ტუშით და ეს პროკლამაციები არის შემდგომი სახით და მოდით წაგიკითხავთ, რომ არ გამომჩეს რამე. არ მომკვდარა მხოლოდ ზინავს და ისევე გაიღვიძებს, ვინც შენატრის იმის სიკვდილს უმალი მასვე დაამიწებს. ქართველო ხალხო, გამოფხიზლდით, გონსმოდით, შეხედეთ თქვენს მდგომარეობას, ერთი წუთით მოიშორეთ ეს შხამიანი ფიქრები, რომლებიც თქვენს გონებას თავისუფალ გასახანს არ აძლევს. დაუსვით თქვენს თავს კითხვა, რა მოგველის, რა მოელის ჩვენს სამშობლოს. საქართველოს ასეთ ვითარებაში გარუსება მოელის. ამას ყოველი თქვენთაგანი დაინახავს ყოველდღიურ ცხოვრებაში. ნუ მივცემთ გარეშე ნებას ფეხქვეშ გათელოს ჩვენი კულტურა, ჩვენი ტრადიციები, ჩვენი ადათ-წესები და მშობლიური ენა. ქართველო მშრომელებო, გამოიღვიძეთ, დაფიქრდით და განსაჯეთ ჩვენი მომავალი. ნუ დაგავიწყდებათ, კარგს რას მოგვიტანს რუსების ასეთი გათავხედება. ეს პროკლამაციები რამდენიმე პირად გაიკრა ბათუმში. ერთი გაიკრა მაშინდელი ორჯონიკიძის ქუჩაზე, პურის მაღაზიასთან, დღეს ამ ქუჩას სახელი გადარქმეული აქვს და ქვია ზვიად გამსახურდიას ქუჩა. მეორე და მესამე გაიკრა მწვანე ბაზართან და მეოთხე პროკლამაციას რო აკრავდნენ, ისე მილიციამ შენიშნა გამკვრელები, გამოეკიდა მათ და ახალგაზრდები გაიქცნენ და დანარჩენი პროკლამაციები დახიეს და თევზის ტრესთან, ეგრეთ წოდებულ რიბ ტრესთან გადააგდეს და მოიშორეს. საინტერესო ის არის, რომ ეს ამბები ხდება ივლისში და ამ პროკლამაციების ავტორებს აპატიმრებენ შემოდგომაზე. 1955 წელს ალექსი ინაური, რომელიც შემდგომში დიდი ხნის განმავლობაში 80-იან წლებამდე არის საქართველოს უშიშროების კომიტეტის ყოველდღიურ ენაზე კგბ-ს უფროსი, ცენტრალურ კომიტეტს წერს წერილს, სადაც აღნიშნავს, რომ ყურადღება უნდა იქნას გამახვილებული, რადგან ბათუმში შეინიშნება ნაციონალისტური ჯგუფის არსებობა და რო საჭიროა, რომ გამოვიკვლიოთ თუ ვისთან აქვს კავშირი ნაციონალისტურ ჯგუფს. ეს არის ის ყველაფერი, რაც ხდება ვიზუალურად ბათუმში და ის რაც ხდება
ცენტრალურ კომიტეტსა და უშიშროებას შორის. სამწუხაროდ ჩვენ დროის გამო აღარ ვიცით, რამდენმა ადამიანმა წაიკითხა ეს პროკლამაცია, სავარაუდოდ თუ მილიციონერმა ეს დაიჭირა, შეიძლება ბევრს არც წაუკითხავს, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? ფაქტია, რომ უშიშროების კომიტეტმა დაიწყო გამოძიება და რამდენიმე ხანში დაიჭირეს მე-9 კლასის მოსწავლეები 16 და 15 წლის ახალგაზრდები, რომლებსაც მოდით ჩამოვთვალოთ ვინ არიან მათი სახელებით საინტერესოა რომ ვიცოდეთ. ეს არის გია სოსელია, იური გიგინეიშვილი და ძმები ახველედიანები, რომლებიც არიან ამ ამბავში ჩართული. ანუ რასთან გვაქვს საქმე? როგორც ჩანს, საქართველოში ეს პროტესტი, რომელიც იყო სტალინისა და ბერიას სიკვდილით გამოწვეული, რომ ეს ქართველებისთვის ძალიან შეურაცხყოფელი იყო, განსაკუთრებით იმის შემდგომი პოლიტიკა, რაც იგეგმებოდა მოსკოვში და ქართველებისთვის ეს ეროვნული განზომილება ჰქონდა ამას მიცემული. ამიტომ ახალგაზრდებმა ძალიან მკაცრად გავლენა მოახდინა. გარდა ამისა, ეს ახალგაზრდები შეიკრიბნენ, ძირითადად შეკრება ხდებოდა ერთ-ერთი მეგობრის ბინაში და დააფუძნეს ესეთი ორგანიზაცია თავისუფალი საქართველო. ოღონდ რასაკვირველია ეს თავისუფალ საქართველოზე როცა ვსაუბრობ, ამ ბავშვებს და ახალგაზრდებს არც პროგრამა ჰქონდათ, არც პოლიტიკური ხედვა ჰქონდათ და არც ბევრი ის, რაც პოლიტიკურ ორგანიზაციას უნდა გააჩნდეს. მაგალითად, მათ თავიანთი შეგროვებული თანხით შეაგროვეს 20 მანეთი იმისათვის, რომ ტუში, ქაღალდი და ეს ეკიპირება იყიდათ, რაც პროკლამაციების გაყრისთვის იყო საჭირო. მაგრამ აქ მნიშვნელოვანია ერთი რამე, რომ უშიშროების კომიტეტი ამას ესე არ უდგება. უშიშროების კომიტეტს აინტერესებს თუ რატო გაჩნდა ახალგაზრდებში ეს განცდა, რამ განაპირობა ახალგაზრდების ეს საქციელი და ისინი ამბობენ, რომ შეისწავლეს ეს ახალგაზრდები, ერთს დაუდგინდა, რომ რეპრესირებული ოჯახიდან იყო, მაგრამ ამას როგორც ჩანს დიდი გავლენა ადამიანზე არ ჰქონდა და ამ წერილზე და ამიტომ ისინი ეძებენ რასთან ჰქონდა საქმე. ახალგაზრდები პირდაპირ ამბობენ, რომ მათ დავუშვათ აკაკი წერეთლის ეს ცნობილი რითაც იწყება ეს პროკლამაცია, რომ მათ მხოლოდ ეს სტროფი იცოდნენ და დავუშვათ აკაკის პოემები დიდად არ ჰქონდათ გათვითცნობიერებული. მაგრამ მე, როდესაც ამას ჩაუღრმავდები, აღმოჩნდება, რომ რაღაც ერთი შეხედვით ამ ნაციონალურმა იდენტობამ, რომელიც ამ ახალგაზრდებს გააჩნდათ და მეორე მხრივ აი არსებულმა სხვადასხვა ტიპის ინფორმაციამ, რომელიც მათ ჰქონდათ, ამან გამოიწვია მათში ძალიან დიდი პროტესტი. ერთ-ერთი გამოკითხვისას ეს ახალგაზრდები იმასაც აღნიშნავდნენ, რომ თითქოს მათ ჰქონდათ სხვადასხვა ტიპის საიდუმლო პარტიული სახელები, მაგალითად ჯგუფის ხელმძღვანელს ეძახდნენ ტომს, გიგინეიშვილს ეძახდნენ ჯონს, ბადრი ახვლედიანს ეძახდნენ ურალს და იყო კიდევ დამატებითი ფსევდონიმები შავი ზღვა და აზოვის ზღვა. ანუ ეს ძალიან ესეთი სახელებია. გარდა ამისა, ახალგაზრდებსაც უნდათ, რომ მაგალითად მოეპარათ მუზეუმიდან საბეჭდი მანქანა, იმიტომ რომ ხვდებოდნენ, რომ ხელწერილით ესენი ბევრს ვერაფერს ვერ გახდებოდნენ და საბეჭდ მანქანაზე უნდათ პროკლამაციების დაწერა, მაგრამ მე ისიც გააცნობიერეს, რომ ხა საბეჭდი მანქანა რომ მოიპარო, ეს უკვე დიდ პოლიტიკურ ამბებთანაა კავშირში, რესურსიც მეტი სჭირდება და შესაბამისად ასე უარი თქვეს საბეჭდ მანქანაზე და დარჩნენ იმ დონეზე, რომ აი მხოლოდ ეს სიტყვიერად ხელნაწერით გაევრცელებინათ ეს ინფორმაცია, მაგრამ უშიშროების კომიტეტს აინტერესებს კიდევ მეორე ამბავი, რომ ვინ არიან აქ ჩართულები, ანუ რამდენმა ადამიანმა იცის ამის შესახებ და აქ გამოდის, რომ მათ ბევრი არ არიან აქ ისინი ჩართულები, უბრალოდ ეს რაღაც სამეგობრო არის, რომელმაც ეს პროტესტის ნიშნად შექმნეს და პროტესტი არის გამოწვეული შემდგომი მიზეზით. ისინი ამბობენ, რომ 1955 წელს ბარცხანაში რუსულ ბაზაზე, საბჭოთა სამხედრო ბაზაზე ისინი შევიდნენ კინოს საყურებლად, როდესაც ეთნიკურად რუსმა ოფიცერმა დაიჭირა ეს ახალგაზრდები და ჩასვა ჰაუბახტში. ჰაუბახტში რო ჩასვა 2 საათის მერე გამოუშვა, მაგრამ ამ ახალგაზრდებში პროტესტი
სრულიად განპირობებული იყო იმით, რომ როგორც ჩანს ამ შეპარულებს შორის ქართველებიც იყვნენ და რუსებიც იყვნენ და ქართველები დაიჭირეს და რუსები არ დაიჭირეს, რასაც მათში ესეთი პირადი წყენაც მოყვა, რომ რატო ახლა მე თუ ქართველი ვარ, მე რატო უნდა ვიყო დაჩაგრული. გარდა ამისა, ისინი ყვებიან სხვადასხვა ამბებს, რომ აი მაგალითად სხვადასხვა ქალაქში ეთნიკურად რუსმა ჯარისკაცმა შეურაცხყოფა მიაყენა სტალინის ძეგლს, დავუშვათ ერთმა მოკლა ქართველი ქალი და ეს როგორ შეიძლება და თან ყვებიან ისეთ ამბებს, რომლებიც მათ უშუალოდ არ უნახავთ, მაგრამ გაგონილი აქვთ. ხმები მოვიდა აქამდე და ეს არის უკმაყოფილება ძალიან დიდი, რომელსაც ისინი ამბობენ, რომ ეს არ შეიძლება ჩვენ ამ ტერიტორიაზე ჩვენ ვართ ქართველები და ქართველებს უნდა გქონდეს ის, რაც გვეკუთვნის ამ ახალგაზრდების მოსაზრებით. გარდა ამისა, ეს ახალგაზრდების რაღაც ორგანიზებულობა რასაკვირველია არაფერი არ იყო და თვითონ გამოუცდელები არიან ეს ახალგაზრდები, ცდილობენ რომ ერთმანეთი არ გათქვან, მაგრამ ეხლა უშიშროების თანამშრომლებთან ურთიერთობას მარტივი არ არის, ამიტომ ხშირად ერთმანეთის ურთიერთგამომრიცხავ ჩვენებებს აძლევენ, ამიტომ უშიშროების არა მარტო გამომძიებლისთვის, არამედ ხა ამდენი წლის მერე მეც რო წავიკითხე, ძალიან მარტივი იყო მთლიანი სურათის აღდგენა, როგორ ახერხებდნენ, როგორ იმალებოდნენ ჭერში, როცა მშობლები იყვნენ სამსახურში, როგორ ჩუმად წერდნენ ამ იმას პროკლამაციებს და როგორ გეგმავდნენ ამ ყველაფერს. ნიშნულოვანია ის, რომ უშიშროებამ კი ბევრი ეცადა, მაგრამ მიხვდა, რომ აი ესენი არც არავის მიერ იყვნენ მართულები, რაც მათ ყველაზე პირველი ესეთო საპროტესტო ორგანიზაციებში უშიშროებას აინტერესებს, ვის მიერ არის ის მართული, ანუ უდგას თუ არა მას გარეშე ძალა, ანუ რამე გარე აქტორი, მით უმეტეს ბათუმის საზღვარს თუ გავითვალისწინებთ, რა თქმა უნდა, აქ მნიშვნელოვანი არის ეგ ნატო ხო არ არის, თურქეთი ხო არ არის და ასე შემდეგ, მაგრამ ამ გამოძიებაში ხვდებიან, რომ მსგავსი რამესთან კავშირი არ აქვს. მეორე არის, რომ რამდენად გაავრცელეს ეს იდეები და შეძლეს აქ სხვების ჩათრევა. ესეც აღმოჩნდება, რომ ამ ახალგაზრდებს აი ესეც ვერ მოახერხეს, იმიტომ რომ ამათმა ძალიან სწრაფად გაბრაზდნენ ეს თავიანთი წუხილები, რაც გააჩნდათ, მაშინვე გამოხატეს და ერთი რამე რაც მნიშვნელოვანია, რომ დაკითხვების დროს ამბობენ, რომ აი ბერია და სტალინი როცა იყვნენ, მაშინ ხო რუსები ამდენს არ ბედავდნენ და როგორც კი ეს ორი ქართველი მოკლეს და აღარ არიან და ხმარობენ ამ სიტყვას მოკლეს. ანუ მათ წამთ რომ სტალინიც მოკლეს და არა თავისი ბუნებრივი სიკვდილით გარდაიცვალა. მაშინვე რუსები თავზე დაგვაჩნდნენ და ეს ასე არ შეიძლება რომ ქართველებმა საკუთარი თავი და საკუთარი იდენტობა უნდა დავიცვათ. ნუ ეს იდენტობაში რაც მოიაზრება ენა, კულტურა და ასე შემდეგ, ამასაც ყველაფერს ესე ღიად საუბრობთ. მთლიანობაში ეს საქმე არ არის ძალიან დიდი, საკმაოდ რამდენი პატარა მცირე ტომებისგან შედგება და სასამართლოზეც რა თქმა უნდა ძალიან მძიმე დღეში ჩავარდნენ ამ მოსწავლეების და ახალგაზრდების მასწავლებლები, იმიტომ რომ გამოძიება დაინტერესდა ვინ როგორ ასწავლობდა სკოლაში, როგორ იქცეოდა და ასე შემდეგ. და ნუ როგორც ამ ასაკის ახალგაზრდებს შეეფერება, ნუ ზოგიერთი ძალიან კარგი მოსწავლე იყო, ზოგიერთი ხანდახან ცელქობდა, ანუ არაფერი ისეთი პოლიტიკურად საგანგაშო რო უშიშროებას ამაზე აეგო, შემდგომში მისი ბრალდება, მათი ბრალდება მსგავსი რამე არ აღმოჩენილა. ფაქტი ერთია, რომ მე ჩაინიშნა სასამართლო, რომელმაც ეს ახალგაზრდები დამნაშავედ ცნო, მაგრამ შემდგომში ნაფიცსაჯულებმა ისინი გაამართლეს. ოღონდ კი არ გაამართლეს, მათ გაანთავისუფლეს, იმიტომ რომ არიან ახალგაზრდები, შემცდარები და რომ ისინი შემდგომში უნდა დაუბრუნდნენ საკუთარ ცხოვრებას. ამიტომ სულ რამდენიმე თვე დაყვეს ამ გამოძიების და ამ პროცესში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთი მხრივ ჩვენთან ისტორიოგრაფიაში ყოველთვის გორგასლიანით იწყება ხოლმე, ანუ ეს არის ჯგუფი, რომელშიც შედიოდნენ ზვიად გამსახურდია, მერაბ კოსტავა, ჯონდო მეტრეველი, გურამ დოჩანაშვილი და ისტორიოგრაფიაში ცოტა ისეა შექმნილი, რომ თითქოს ეს არის ერთ-ერთი პირველი ესეთი საპროტესტო ორგანიზაცია, თუმცა მე ამ საქმეების საკითხვის მერე აღმოჩნდა ქრონოლოგიურადაც ეს არ არის პირველი. შეიძლება სხვებიც იყვნენ, ეს უკვე არქივებში კიდევ უფრო მეტი ჩხერკედელაობის საკითხი არის, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ აი 1930-იანი წლების ბოლოს და 40-იანი წლებში დაბადებული თაობა არის ერთ-ერთი პირველი თაობა
საბჭოთა კავშირში დაბადებული, საბჭოთა განათლების სისტემაში ჩამოყალიბებული, რომელსაც აქვს ესეთი ყარად ჩამოყალიბებული ნაციონალური ხედვები, რომელიც არის სრულიად ამ საბჭოთა ნაციონალური პოლიტიკის შედეგი და იმ ინფრასტრუქტურის შედეგი, რომელიც იქ არსებობდა. ამიტომ ეს ამ ახალგაზრდებს აქვთ ეს საკუთარი პროექტი. ეს ახალგაზრდები მე გაუშვეს, ყველამ გააგრძელა თავისი ცხოვრება. მე როცა ეს დოკუმენტები წავიკითხე და მე მოვიძიე ჩემი კოლეგებისა და მეგობრების დახმარებით მათთან ინტერვიუს ჩაწერა მინდოდა უკვე ძალიან გვიანი იყო, იმიტომ რომ ცოცხალი არც ერთი აღარ იყო გადარჩენილი და ჩემი მეგობარი დამეხმარა შოთა გუჯაბიძე, რეჟისორი, რომელმაც მოიკვლია მათი ოჯახები და აღმოჩნდა, რომ უმრავლესობა მათგანს სახშიც კი ძალიან ცოტა აქვს ამაზე ნალაპარაკები. ეს არის რაღაც ამბავი, რომელიც უბრალოდ გადახდათ ამ ახალგაზრდებს და ესე ისტორიაში მე ჩაიკარგა ამ ძალიან დიდ მტვრიან საარქივო დოკუმენტებში. ესეთი ისტორიები ალბათ ბევრია და ესეთი ისტორიები ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ როგორ შეიძლება 15-17 წლის ახალგაზრდას ჰქონდეს ესეთი ნაციონალური პროექტი, ერთი მხრივ ცხოვრობდეს საბჭოთა კავშირში, იყოს სრულიად საბჭოთა სისტემაში დაბადებული, გაზრდილი, ამ სისტემაში განათლება მიღებული და ჰქონდეს მსგავსი იდეები. ეს ძალიან საინტერესოა და ზოგადად ისტორია ამიტომაც არის საინტერესო.